ჩვენ ახალგაზრდები ვართ. ჩვენ ვირჩევთ რწმენას და არა შიშს. ჩვენ ვირჩევთ სიცოცხლეს და არა უბრალო არსებობას. ჩვენ ვირჩევთ ბრძოლას საკუთარი ქვეყნისთვის. ჩვენ რეფორმერები ვართ. და შენ? გამარჯობა. ეს ისტორია საინტერესო ფაქტებია და დღევანდელ ვიდეოში მოგიყვებით 10 ძალიან საინტერესო რამეს რომაული ლეგიონების შესახებ. დავიწყოთ ვიდეო და თან დალაიქეთ. სამხედრო წვრთნა. რომაელებს არ ჰყოლიათ ორგანიზებული ჯარი. მანამ სანამ ჩვენ წელთაღრიცხვამდე 390 წელს გალები რომში არ შეიჭრნენ. გალები 6 თვის განმავლობაში ძარცვავდნენ, ატერორებდნენ და აწიოგებდნენ რომს. რომაელებს ძალიან დიდი თანხის გადახდა მოუწიათ გალების თარეშისგან რომ ეხსნათ რომი. ამ მოვლენის შემდეგ რომაელებმა წინა პლანზე წამოწიეს სისტემატური არმიის აუცილებლობის საკითხი. გალების ამ 6 თვიანმა თავგასულმა საქციელმა აიძულა ისინი ეფიქრათ მუდმივ ჯარზე. რომაელებმა თავიდანვე დიდი ყურადღება დაუთმეს მათი არმიის წვრთნას. აღსანიშნავია, რომ წვრთნის რეჟიმი იმ დროისთვის ძალიან მომთხოვნი და მკაცრი გახლდათ. წვრთნაში შედიოდა როგორც ყოველდღიური სავარჯიშო ორთაბრძოლები, ასევე დიდ დისტანციაზე გამართული მარათონები, სადაც ჯარისკაცები თან ატარებდნენ როგორც თავის აღჭურვილობას, ასევე თავისივე საკვებს და პერსონალურ ნივთებს. წვრთნის ასეთ მკაცრ რეჟიმს შედეგიც მოჰქონდა. არც ერთ სხვა არმიას ამ პერიოდში არ ქონია მსგავსი ფიზიკური მომზადება, რაც რომაელებს დიდ უპირატესობას აძლევდა ბრძოლის ველზე. რომ შევაჯამოთ, გალებმა აიძულეს რომაელები ჩამოეყალიბებინათ მუდმივი არმია, თანაც ძალიან მკაცრი ფიზიკური წვრთნის რეჟიმში. სამხედრო დისციპლინა, დეციმაცია, ბრძანების უსიტყვოდ, კითხვების გარეშე შესრულება რომის არმიაში დისციპლინის განსაზღვრის მთავარი პირობა გახლდათ და ზოგადად რომაული ლეგიონები დისციპლინის ძალიან მაღალი ხარისხით გამოირჩეოდნენ მთელი ისტორიის მანძილზე. არმიის წესის დამღვევი კი ძალიან მკაცრად ისჯებოდა. აღსანიშნავია, რომ არმიის წესის დარღვევის დასჯას წესის მიხედვით თავისი ლეგიონის წევრები ანხორციელებდნენ, ხშირ შემთხვევაში თავისი რანგის, რაც დისციპლინას კიდევ უფრო მაღალ დონეზე წევდა. არსებობდა დასჯის უსასტიკესი ფორმაც, რომელსაც დეციმაცია ერქვა. ეს იყო არმიაში ყოველი მეათე მეომრის სიკვდილით დასჯა, ცემით, წინა 9 მეომრის მიერ. ამ მეთოდს რა თქმა უნდა ხშირად არ იყენებდნენ, რადგან არავის უნდოდა თავისი ჯარის მიათედის მისივე ხელით განადგურება. თუმცა ეს წესი რომაულ არმიაში არსებობდა და განსაკუთრებულ შემთხვევებში გაუკეთებიათ ხოლმე. წარმოიდგინეთ ფსიქოლოგიური კუთხით რომ შევხედოთ. ასობით ადამიანი შემთხვევით დგება მწკრივში და ყოველ მეათეს სიკვდილი უწევს. თუ გაგიმართლათ და მეათე არ აღმოჩნდით, მაინც მოგიწევთ თქვენს გვერდზე მდგომი სავარაუდოდ თქვენი მეგობრის ცემა სიკვდილამდე. ძალიან საშინელებაა. შეიარაღება. რომაელები თავიდანვე პასუხისმგებლობით მოეკიდნენ არმიის შეიარაღებას. ალბათ ყველას ერთხელ მაინც უნახავს ფილმებიდან რომაული აბჯარი, ჩაფხუტი, მოკლე რომაული მახვილი გლადიუსი და დიდი 4 კუთხა ფარის კუტუმი. შეიარაღებამ სხვადასხვა საფეხური გაიარა, დაწყებული ეგრეთ წოდებული ჯაჭვის პერანგიდან უმჯობესდებოდა საუკუნეების განმავლობაში, რათა ლეგიონერს ჰქონოდა მაქსიმალური დაცვა და ამასთანავე არ შეეზღუდა მისი მოძრაობა, ხედვა და სმენა, ასევე სხვა ბრძოლაში აუცილებელი საშუალებები. მეტი მოქნილობა, გუნდურობა და ამასთანავე დაცვა მათი პრიორიტეტი იყო. ამ ყველაფრის ერთად განვითარებამ რომაელები მიიყვანა ისეთ აღჭურვილობამდე, როგორადაც წარმოგვიდგენიან ვხედავთ რომაელ ლეგიონერს. ბრძოლის ტაქტიკა, ფორმაცია. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რამაც რომაელები დომინანტურ ძალად აქცია თავის ეპოქაში, მათი ჯარის განლაგება იყო, იგივე სტრუქტურა. არმია დაყოფილი იყო ლეგიონებად. ლეგიონში შედიოდა 4800 კაცი, რომლებიც იყოფოდნენ 10-480 კაციან კორპორტებად. ფორმირების მიხედვით ეს იყო 6 მწკრივად განლაგებული 80 კაცისგან შემდგარი რაზმი, რომელსაც სათავეში ედგა ცენტურიონი. ეს წყობა ძალიან გვაგონებს ძველი ბერძნების და მაკედონელების წყობას, სახელად ფალანგას. რომაელი ლეგიონერების ეს წყობა შეტაკებას იწყებდა საშუალო მანძილზე შუბის სროლით, ხოლო მტრის მოახლოებისას კი გადადიოდა ახლო მანძილზე ბრძოლის რეჟიმში, სადაც წინ გამოშვერილი დიდი ფარი თითქმის ლეგიონერის კისრიდან წვივამდე აღწევდა, ხოლო ფარის ზემოდან გამოშვერილი ხმალი მოწინააღმდეგეებს ძალიან უკომფორტო მდგომარეობაში აგდებდა. რომაელების უძლიერესი იარაღი, ფლოტი. რომაელებს ფლოტი საერთოდ არ ჰყოლიათ პუნიკო რომებამდე. კართაგენთან პირველი ომის დროს დაუიჩინა რომის სისუსტემ საზღვაო ბრძოლაში. ეს სისუსტე რომაელებმა მალევე თავისივე მთავარ ძალად აქციეს. მათ შექმნეს კართაგენელთა მსგავსი გემები და დაუმატეს მოწყობილობა. ასაწევ-დასაწევი ხიდის მსგავსი რამ, რომელიც ერჭობოდა მოწინააღმდეგის გემზე. ამის გამოყენებამ გაანულა კართაგენელთა საზღვაო ომების გამოცდილება და მოაგებინა რომს მომდევნო პუნიკური ომები. რომაელთა ფლოტი ამის შემდეგ ითვლებოდა თავისი ეპოქის უძლიერეს ძალად.
მხედრები. მიუხედავად იმისა, რომ რომაელთა ჯარის მთავარ ძალას ქვეითი არმია წარმოადგენდა, ყურადღებას კავალერიასაც აქცევდნენ. ასე თუ ისე. ქვეითთა მსგავსად ხდებოდა მხედართა დაყოფა ესკადრონებად, სახელად ტურმა, რომელშიც 30 მხედარი შედიოდა. თითო ესკადრონს 3 მეთაური ჰყავდა. მეთაურები თვითონ ირჩევდნენ 3 თანაშემწეს. პირველად არჩეულ მეთაურს მიჰყავდა ესკადრონი, ხოლო 2 დანარჩენ სათმეთაურები ეწოდებოდათ. სამივე მეთაურს ერთად დეკურიონი ერქვა. წარმოიდგინეთ 5000 ქვეითამდე ჰყავდათ ერთ ლეგიონში, ხოლო ერთ ესკადრონში 30 მხედარი შედიოდა. ვფიქრობ, ეს კარგად უსვამს ხაზს, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი ძალა გაახლდათ ქვეითი ჯარი რომაელებისთვის. მხედრები კი უფრო გვიან შეძენილი ღირსება გაახლდათ რომაული ჯარის, რომლებშიც ძირითადად დაპყრობილი ხალხისგან შემომატებული მებრძოლები შედიოდნენ. საალყო მანქანები. რომაელები ბრწყინვალედ ფლობდნენ ციხესიმაგრეების და ქალაქების აღების ხერხებს. თავდაპირველად ისინი მტერს ალყაში აქცევდნენ. ყველა მხრიდან შებოჭვის შემდეგ გარშემო თხრილს და მიწაყრილს აკეთებდნენ. თუ ალყა ძალიან გაიწელებოდა, მეომრები ხიდს გალავანსაც ააშენებდნენ ხოლმე. ამ გალავანს გამუდმებით იცავდნენ. ამით მტერს სურსათის და იარაღის მიღების გზებს უჭრიდნენ. ზოგჯერ რომაელი მეომრები საალყო კოშკებს და ტარანებსაც ამზადებდნენ. ასე იღებდნენ მტრის გამაგრებებს. ასევე ლეგიონერების საალყო არსენალში შედიოდა მსუბუქი კატაპულტები და ბალისტები. პრეტორიანელები. ეს გახლავთ ელიტური ლეგიონი, რომლის ბაზაც თვით რომში იყო. მათი მთავარი ფუნქცია უმაღლესი ჩინების დაცვა გახლდათ, ძირითადად იმპერატორის. აღსანიშნავია, რომ ეს ლეგიონი შეიქმნა რომის პირველ იმპერატორ ავგუსტუსის დროს, ჩვენს წელთაღრიცხვამდე 27 წელს. თუმცა რომის აღზევებასთან ერთად მოიმატა კორუფცია, ინტრიგებით გაიზარდა, ხოლო პრეტორიანელები, როგორც წესი, ამ ინტრიგების ცენტრში იყვნენ ხოლმე. მაგალითად, რომის იმპერატორის კალიგულას მკვლელობა იყო ერთ-ერთი შემთხვევა, როცა იმპერატორის მკვლელობაში პრეტორიანელების ხელი ერია. ლეგიონების დაკომპლექტება. მოქალაქეთა განაწილება ლეგიონებში ცენზის მიხედვით ხდებოდა. ცენზს განაპირობებდა მოქალაქის ქონება, ანუ რამდენად შეძლებულიც გახლდათ ადამიანი, იმის მიხედვით ნაწილდებოდა რომაულ ჯარში. მაგალითად, მხედრები მაღალი ცენზის მოქალაქეები იყვნენ, ყველაზე დაბალი ცენზის მოქალაქეები კი ფლოტში ირიცხებოდნენ. არმიის შევსება. რომის იმპერიის ეპოქაში მასიურად დაიწყეს ლეგიონებში დაპყრობილი ტერიტორიიდან მეომრების ჩარიცხვა. ამიტომ არმია თითქმის უწყვეტად ივსებოდა. უცხოელმა დაქირავებულმა მეომრებმა ხშირად ბრძოლის ისეთი ხერხები იცოდნენ, რაც არმიას გამოადგებოდა. მაგალითად, შუა აღმოსავლეთელი ჯარისკაცები მშვენიერი მოისრეები იყვნენ, სხვანი კი კავალერიაში ირიცხებოდნენ. ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნისთვის არმიაში დაქირავებული უფრო მეტი იყო ვიდრე ლეგიონერი. სამსახურიდან გადადგომის შემდეგ დაქირავებულებს ერთგულებისა და რომისთვის ბრძოლაში გამოჩენილი სიმამაცისთვის რომის მოქალაქეობას აძლევდნენ, რაც ძალიან საპატიო და ღირსეული სტატუსი გახლდათ. და დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო. ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.